Mira, y pues yo rimo otra vez. Cada un GTK3. Ahí te me pise yo y agar pinda. A un GT. Am Zavidit. Cada GT Twines. Nula para Gofis, eh. Ay, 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 ay. Ცოტა ბეჭებს გასწორდი. მეტი რა გასწორდი. ბაკო, ცოტა თუ აღარ. კი. დავედით. ბაკო. დავედით. მიდი. მე სასაცილო ვარ ბიჭო. უკაი კიტრა დახვით, ჰა? უკაი. სოსო შეც დაიძარი. დაიძარი.